მოგესალმებათ, კომპანია Joe Riders-ი და დღევანდელი ვიდეო ეხება ველოსიპედის უკანა კბილანებს. მაიგენი განსხვავდება უბრალოდ ზომების მიხედვით. არის ზომები, რომელიც არის პატარა ზომა და არის დიდი ზომა. ყოველ ველოსიპედს აქვს განსხვავებული კასეტა იმის მიხედვით, თუ რა ველოსიპედი რისთვის არის, რა დანიშნულება აქვს მას. აქ მოვიტანე დღეს ორი კბილანა. ეს კბილანა არის ჩემს ხელმარჯვნივ არის road bike-ის გზის საგზატკეცილო. ჩემს ხელმარცხნივ არის სამთო, რომელიც გამოიყენება ველოსიპედი და ეს კასეტები თაში სასიარულოდ. რატომ არ უყენია road-ს მსგავსი დიდი კბილანა? იმიტომ რომ road-ით დადია მხოლოდ გზაზე. და გზაზე არ არის ისეთი დამქანცველი აღმართები, როგორიც ხდება ჩვენ თაში. ეს კბილანა არის სანრეისი, როგორც ყველა ვიცით, არის ამერიკული ბრენდი, რომელიც აწარმოებს ტაივანში თავის ნაწარმს და ჩვენი კომპანია Joe Riders-ი 2023 წელს გახდა მისი ოფიციალური წარმომადგენლობა საქართველოში. უფრო ოფიციალურად გვაქვს ჩვენ მისი ყოველი ნაწილი და ჩვენ წარმოვადგენთ სანრეისს. ეს ნაწარმი არის ძალიან ხარისხიანი და ძალიან მაგარი და ძალიან გამომდგარი და ძალიან მუშა. ჰოლანდიის ბაზარი, როგორც ყველა ვიცით, არის ყველაზე დიდი პროცენტულობით მსოფლიოში, რადგანაც მოსახლეობა არის დაახლოებით 18 მილიონი ადამიანი მცხოვრები და ველოსიპედი არის 5ჯერ მეტი. ჰოლანდიის ბაზრის თითქმის 40% უჭირავს სანრეისს, რაც იმას ნიშნავს, რომ სანრეისი არის გამომდგარი, გამოცდილი და ერთ-ერთი გიგანტი კომპანია შიმანოს და სრამის შემდეგ, რომელიც არის მეს იკავებს მესამე ადგილს და იგი ხარისხით გამოირჩევა ყველაფრისაგან. არანაირად არ ჩამორჩება არც სრამს და არც შიმანოს და შემიძლია ვთქვა თამამად, რომ ორივე ბრენდს ჯობია. სანრეისი ამზადებს აი ესეთ ულამაზეს კბილანებს, რომელიც არასდროს არ შეხვედრია არც შიმანოს და არც სრამის მოდელებში. ამათ აქვთ ულამაზესი დიზაინი და ულამაზესი თვითონ ნაწარმი არის, აი ხელს რომ მოკიდებ არის უმაგრესად შესრულებული. რაც მომწონს ამაში, ამას აქვს ესეთი ქიმები, თეხები და ესენი არის იმდენად ძლიერი და იმდენად ერთმანეთში გადაბმული, რომ ამის დაშლა ფიზიკურად შეუძლებელია. ისე იგი, აქ არის მაგ, ეს არის სრამის სპეციალურად წამოვიღე, ეს არის XD-ს მოდელი. XD ჰაბები არის ძალიან ახალი, free ჰაბი, რომელიც XD არის, ალბათ გაგიგიათ, ვისაც ვინც ახედულები ხართ ველო სფეროში, რომ XD არის თანამედროვე სტილის და მას აქვს თანამედროვე ტექნოლოგიით ამზადებული, რომელიც ბევრად მსუბუქია, ბევრად უფრო მოხერხებულია და უფრო კარგად ჯდება ხრახნით, რო ეძახით რეზბით, რეზბას რო ეძახით, არა ხრახნით, ესე ჯდება თავის იმაზე, ფრიჰაბზე და ეჭირება. ამ იმაზე შემიძლია ვთქვა, რომ მიდის ჩვეულებრივი ქანჩის გასაღები. კბილანა არის მისი 50, 12 სიჩქარიანი, იდეალურია აღმართებში ასასვლელად. აქ არის მეორე არის საგზატკეცილო და რო შეადაროთ, ნახეთ რა ხელსაყრელობა არის. ეს არის 25-იანი, ეს არის 50-იანი. შუაგულში აი ესე ყლაპავს, ისეთი განსხვავება არის ამ ორ შორის. თავიდან, როგორც ყველა იცი, ცნობილია, თავიდან გამოდიოდა ყველა სამთო ველოსიპედი, აი ესეთი დაახლოებით მისი მაქსიმალური კბილანა იყო აი ამ ხელა 25 და განიცადა რეგენერაცია და გახდა აი ამ ხელა 50 კბილზე ავიდა. ეს კბილანა მხოლოდ 50 გამოიყენება სამთო მთისთვის, როგორიც არის მაღალმთიანი რეგიონები საქართველოში, სვანეთი, ყაზბეგი, ხევსურეთი, თუშეთი,
რაჭა. აი ეს ადგილი ესენი გამოიყურება, ესეთი გამოსაყენებელი არის. აი ესეთი ზომის აი ესეთი ზომის არის გამოსაყენებელი მხოლოდ საგზატკეცილო ველოსიპედზე. ბევრს გაუჩნდება კითხვა, თუ მიდის სამთო ველოსიპედის ცეპი ჯაჭვი თუ მიდის საგზატკეცილოზე. დიახ, მიდის, ორივე განსხვავება ჯაჭვებს შორის არ არის. ჩემს ხელმარჯვნივ გონჩის საგზატკეცილო ველოსიპედის კასეტა არის გათვლილი ჰაბზე, ბუდეზე, HG მოდელზე და ჩემს ხელმარცხნივ, რომელიც არის ეს დიდი კასეტა, ეს არის სპეციალურად XD ჰაბებისთვის გათვლილი, რომელსაც ჭირდება სხვანაირი ფრი ჰაბი. ანუ ვამახვილებ, ეს არის XD ჰაბის. სხვაობა არის ძალიან დიდი, როგორც სადა დედამიწა. თუ მანამდე სიტყვაზე რაღაც აღმართზე ვერ ადიოდი და გიჭირდა და ხელით, მაგის გამო ხელით აქონდათ, ამის დაყენების შემდეგ ყველა აღმართს დაძლევთ, სანამ დაძლევთ, ყველა აღმართს დაძლევთ ამის დაყენების შემდეგ, სადაც მანამდე თქვენთვის შეუძლებელი იყო ასვლა, ამის ხმარების შემდეგ, აი ესეთი დიდი კბილანის ხმარების შემდეგ, შეხედეთ ამ ხელას ყვაობა, როგორც სადა დედამიწა, ისე იქნება და ყველაფერზე ახვალთ. აი სადაც კი აღმართს ნახავთ, სანამ არ გადმოტრიალდებით, მანამდე შეძლებთ უპრობლემოდ დაძლიოთ ნებისმიერი აღმართი. დღევანდელი ვიდეო ამით რჩება, გემშვიდობებით, შემდეგ ჩართვამდე. ნახვამდის.